Patomis საკრებულოში აფის სახლის კრიტერიუმების განმსაზღვრელი კომისიის შეხვედრა გაიმართა. Შეხვედრაზე კომისიის წევრებისა და მესამე სექტორის წარმომადგენლების შენიშვნები მოისმინეს, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვნად დასახელდა იმ პირთა მინიმალური და მაქსიმალური შემოსავლის განსაზღვრა, რომლებსაც აფის სახლის პროექტის ფარგლებში ბინის შეძენის შესაძლებლობა მიეცემათ. Საუბარი იყო იმაზეც, რომ შენობა სრულად უნდა იყოს ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის და უნდა შეიცვალოს პროექტში ის პუნქტი, რომლის თანახმად მსგავსი კატეგორიის პირებისთვის საცხოვრებლად მხოლოდ პირველი სართულია გათვალისწინებული. Არის სამთავრობო სექტორის ნაწილს შენიშვნა კომისიის წევრთა რაოდენობაზეც. Აქვს თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ხელმძღვანელი მიიჩნევს, რომ კომისიის შემადგენლობა 30 წევრისგან არ უნდა შედგებოდეს და ეფექტური მუშაობისთვის მთავარია მასში ჩართული იყვნენ შესაბამისი დარგის ექსპერტები. Პროექტს არაკვალიფიციურს უწოდებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი. ნათია ზოიძე ამბობს, რომ უგულებელყოფილნი არიან ის პირები, რომლებსაც საცხოვრებელი საერთოდ არ გააჩნიათ და ფინის შესაძენად შესაძლებლობა მხოლოდ იმათ ეძლევათ, რომლებიც ქირით ცხოვრებას ახერხებენ. Საერთოდ ასეთი ტიპის სახლის აშენება ამ ეტაპზე ჩვენ არ მიგვაჩნდა რელევანტურად და ვამბობდით, რომ პირველ ეტაპზე რაღაც შერეული ტიპის სოციალური სახლი უნდა აშენებულიყო, იმიტომ რომ დააკმაყოფილო პირველ რიგში ადამიანები, მოქალაქეები, ოჯახები, რომლებიც ამ ეტაპზე თვითონ იხდიან ამ გადასახადს და ცხოვრობენ ბინებში და მათი შვილები შესაბამისად არიან შესაბამისად უსაფრთხო გარემოში და საერთოდ ყურადღების მიღმა დატოვო ოჯახები, მოქალაქეები, რომლებიც არასათანადო გარემოში ცხოვრობენ და საერთოდ მათი ინტერესების გათვალისწინება არ მოხდეს. პრინციპებიც, მიზნობრივი პროგრამის პრინციპებიც და ეს დოკუმენტიც არის არაკვალიფიციურად, სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ ამას, არაკვალიფიციურად შედგენილი. კომისია არ უნდა იყოს ძალიან დიდი, ანუ ადამიანთა რაოდენობით ჯობია იყოს ეს რაღაცა შემოსაზღვრული კონკრეტულად რამოდენიმე ადამიანი, რომელიც არის კონკრეტულ საკითხებში ექსპერტები, ვინაიდან როდესაც საუბრობ ჩვენ ვიღაც პროფესიონალებს უნდა განსაზღვროთ. პირველი შენიშვნა რაც მე მქონდა, ეს არის, რომ უნდა განისაზღვროს ზუსტად, რამდენი შემოსავალი უნდა გააჩნდეს ოჯახს, ანუ თანხობრივად უნდა დადგინდეს. ამას ჭირდება გარკვეული გათვლები, უნდა დათვლილი იყოს შემოსავალი, რა იგულისხმება, ანუ ჭირდება ეკონომიკის საკითხებში ექსპერტები.